იტალიელი ტელევარსკვლავი ბათუმშია. გადაცემა გეოგეოს სახე იტალიის ცენტრალური სახელმწიფო არხის რაის 3-ის წამყვანი მასიმილიანო ოსინი აჭარის შესახებ დოკუმენტურ ფილმს იღებს. ოსინი იტალიაში ცნობილი მოდელი და წამყვანია დილის გადაცემებისა და ცეკვავენ ვარსკვლავების, ასევე გეოგრაფიული გადაცემა გეოგეოს ავტორი, რომელსაც 1.5 მილიონი მიმდევარი ჰყავს. ჟურნალისტის აჭარაში ყოფნის ფარგლებში გაშუქდება ბათუმის როგორც ქალაქის დაარსების ისტორია, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები, ქალაქის ტრადიციები, გასტრონომია და ტურისტული პოტენციალი. Allora, diciamo che tutto questo progetto. ეს არის ჩემი გადაცემის პროექტი და მას შემდეგ, რაც საქართველოს შესახებ შევიტყვე, აქ ჩამოსვლა გადავწყვიტე. შევეცდებით, რომ ამ ქალაქის შესახებ საუკეთესო სეზონები შევთავაზოთ მაყურებელს. აქ წარსულსა და თანამედროვეობას შორის ჰარმონია იგრძნობა და სამაგალითოა სხვა ქვეყნებისთვის. იტალიის სახელმწიფო არხს რაი 3-ს, ძალიან ცნობილს, კერძოდ ამ გადაცემა გეოგეოს ჰყავს 1.5 მილიონი მაყურებელი და ის მოიცავს სხვადასხვა ქვეყნების გეოგრაფიული ლანდშაფტების, ტურისტული პოტენციალის და ადგილობრივი წესჩვეულებების გაშუქებას. ძალიან პოპულარულია მოხუცებში, ახალგაზრდებში, ყველა თაობაში მე სიამოვნებით უყურებ ამ გადაცემას და ძალიან დიდი პატივია ეს ადამიანი, ჟურნალისტი, იდეის ავტორი, პროექტის ხელმძღვანელი მასიმილიანო ოსინი, ნამდვილი ვარსკვლავია იტალიური ტელევიზიის, ეწვია აჭარას და მოვინახულეთ სხვადასხვა ლოკაციები და გაშუქდება ბათუმის ისტორია, კულტურული მემკვიდრეობის შენობების ისტორიაც და რა თქმა უნდა ადგილობრივ კერძებსაც დააგემოვნებენ.